ნინუცა ვეკუა 21 წლის ლაბორანტია და წელს აღდგომას სამსახურში ხვდება. ჩვეულებრივ ასეთ დღესასწაულებს ოჯახთან ერთად აღნიშნავს ხოლმე, თუმცა წელს ჰოსპიტალში მორიგე იქნება და სამსახურეობრივ მოვალეობას შეასრულებს. Სანამ სტუდენტი გავხდებოდი და აქეთ მომიწევდა ჩამოსვლა, მანამდე ჩემს ოჯახთან ერთად ხვდებოდი აღდგომის დღესასწაულს და ხშირ შემთხვევაში მივდიოდი ტაძარში და როგორც უმეტესობა ქართული ოჯახებისა აღნიშნავდით ერთად. ამ წელსაც გეგმავდი და ვაპირებდი ოჯახთან ჩასვლას და მათთან ერთად ამ დღესასწაულის აღნიშვნას და რა თქმა უნდა როგორც ყოველთვის ძალიან დიდი მოლოდინები მქონდა, თუმცა ამ ეტაპზე გამოვიდა ისე, რომ ამ დღეს აღდგომის დღეს მიწევს მორიგეობა და ასე რა თქვა კლინიკაში უნდა შევხვდე და შევასრულო ჩემი სამსახურებრივი მოვალეობა. თუმცა ესეც ნაწილობრივ ძალიან დიდი დადებითია, იმიტომ რომ ასე რომ ვთქვა, ძალიან კარგ საქმეს ვაკეთებთ, აუცილებელი და გადაუდებელიც არის. დღესასწაულებს სამწუხაროდ უსიამოვნო ამბებიც ახლავს ხოლმე. ზოგს შესაძლოა სასმელმა აწყინოს, ან საკვების მიმართ გამოუვლინდეს მოულოდნელი ალერგიული რეაქცია. იზრდება ავტოსაგზაო შემთხვევების რაოდენობაც. ეს დროსაც ძალიან მნიშვნელოვანია საავადმყოფოების და მათი თანამშრომლობის სრული ჩართულობა და მობილიზაცია. ამიტომაც მე როგორც ღამის მორიგე ლაბორანტს მევალება ანალიზების კეთება, რაც ერთმნიშვნელოვნა და აუცილებელია იმისთვის, რომ დროულად მოხდეს დიაგნოზის დასმა და შემდგომ უკვე მკურნალობა. თეკლა ფონაძე 20 წლის ექთანია, წელს აღდგომას ისიც სამსახურში შეხვდება. ბავშვობიდან აღდგომის დღესასწაულს აღნიშნავდი ჩემს ქალაქში, ქუთაისში, სადაც ქონდა საკმაოდ ტრადიციული აღნიშვნა, როგორც ყველა ოჯახი აღნიშნავს აღდგომას, წითელი კვერცხით, პასკით, ქართული სუფრით. რის შემდეგაც მიდიოდით სასაფლაოზე და მიუხედავად იმისა, რომ წელს ცოტა განსხვავებული სიტუაცია იქნება და უფრო მეტი დატვირთვით მომიწევს მუშაობა და ჩემს ოჯახთან ვიღარ შეხვდები აღდგომის დღესასწაულს, გულდასაწყვეტი არ არის ჩემთვის ეს ამბავი, რადგან პირიქით მიხარია ხალხის დახმარება ამ დღეს, როდესაც მათ განსაკუთრებით სჭირდებათ ჩვენი დახმარება ექთნების, რადგან შემოდის შედარებით უფრო მეტი პაციენტი. თეკლა და ნინუცა თავიანთი თანატოლებისგან განსხვავებით აღდგომას სამსახურში ხვდებიან. მათთვის ოჯახური დღესასწაული განსაკუთრებულად საპასუხისმგებლო დღედ იქცა. როგორ ხვდებიან და აღნიშნავენ აღდგომის დღესასწაულს მათი თანატოლები, როგორია ქართველი თინეიჯერებისა და ზეთ თაობის საღდგომო დღეები? აღდგომას მედივარ სოფელში, ჩემ შობლებთან ერთად, ჩემს კუთხეში. მუშაობ აღდგომის დღეს, ამიტომ ესე განსაკუთრებულად არ მიწევს აღნიშნვა. ჩემი თბილისში რაღაცა ისე გამოვაქციეს. აღდგომას ძირთად ხვდავით ეკლესიაში ლიტანიობაზე და ჩემთვის ძალიან განსაკუთრებული დღესასწაულია და აღდგომის დღეებს უკვე ოჯახის წევრებთან ერთად ვატარებ. წელს მიწევს აქ დარჩენა, თან სამსახურით, შაბათს მუშაობ, აი რა თქვა ამ კლუბში. ვახერხებ ბებია ჩემთან ჩასვლას და აი ოჯახთან, აი ბიძაშვილებთან, მამიდაშვილებთან ყველანი ერთად ვართ და ყველანი ერთად ვატარებთ ამ დროს. ჩვეულებრივ სოფელში დავდივარ ხოლმე აღდგომებზე, მაგრამ წელს რადგან აბიტურიენტი ვარ, არ მაქვს მაგის შესაძლებლობა, მასწავლებლებთან დავდივარ და აღდგომას ტრადიციულად აღნიშნავ თერჯოლაში, იმერეთში. ბოლო 5 წელია თბილისში მიწევს ცხოვრება, მაგრამ საღდგომოდ ყოველთვის ჩავდივარ ხოლმე.